რომ არავინ არ მიპატიებია. ერთი სამჯერ შეცოდა პეტრემ. სამჯერ პატია ისო შენ ერთხელ შეცოდი დაპატიება. მაინც ღორი ხარ ბიჭო. გაშუდგაო. იობჟა, ხუჯა, მოდია. არა, მოდია, ტებიჯობა. ხუმრობა. რაც იყო რა. დააშავა, მაგრამ ეგინე. მე ხუჯა დავაშავე, მაგრამ მოკლია. არა. ვირთხის რა ნაწილი შევჭამო? დედალი ვირთხა არის, რო იცოდეთ. თავი, კუდი, რა რომელი შევჭამო, ბიჭო, ვერ გავიგე. ერთმა დაწერეთ რა ნაწილი შევჭამო ამ ვირთხის. კუდი, ტრაკი, ჭუჭულიკები, თავი, თუ მუცელი. კუდი, ტრაკი, ჭუჭულიკები, თავი თუ მუცელი. გიხსონ ჭუჭულიკებიო. კუდი. ალა იქეთ ყველა. თავი შეჭამეო. ბიჭო, ჩამოყალიბდით ჭუჭულიკებიო. მაგრამ ჭუჭულიკები შევჭამოთ ვირთხის. გაი. გადმოვატრიალოთ ვირთხა. ოპა, ოპა. ოპა, აბა. არა, ბიჭო, დედალი ყოფილა, ძმა. დედალი ყოფილა, ბიჭო. სად აქვს ჭუჭულიკები? დედალი ყოფილა, ბიჭო. არა, ვერ შეჭამ. დედალი ყოფილა. დედალი ყოფილა, აგი არ ქონია. არ ქონია. არ ქონია ჭუჭულიკები. ალა იქეთ ყველამ არ ქონია. რა შევჭამოთ აბა ბიჭო რა? მე ვჭამეთ ცეცხლი და თაკარა. რა შევჭამოთ ვირთხას? ვირთხა, რა შეგიჭამოს გიხსონა მას ძმა, ჰა? ჭუჭულიკები? რა შეგიჭამოსო ვირთხა გიხსონა მას ძმა? ლაუ პატალა. რა შეგიჭამოსო გიხსონა მას ძმა? ვირთხუკა. ჭუჭულიკებიო. კაი, დავასხათ ცოტა. უკვე დაბასთურმდებოდა ჩვენი ვირთხა. მეგობრებო, ვირთხა არის დღეს მენიუში გიხსონას მემაში. მენიუში არის ირლანდიური ვირთხა. ირლანდიური ვირთხა არის ეს, მეგობრებო. ეს არ არის ქართული ვირთხა. ქართული ვირთხა არ ვარგა. არ შეჭამოთ ქართული ვირთხა. ეს არის ირლანდიური ვირთხა. რომელიც ამ აქვს შეკმაზული, მყავს შეკმაზული ირლანდიური ვირთხა. კრიმაში, რა ქვია, მაიონეზში, სოუსებში და ასე შემდეგ. გიხსონ რა სჭამო? ირლანდიურ ვირთხას. ეს არის ვირთხა. დავასხა ჯერ დავაბასთურმო. ყველა მეგობრებო, ფოლოუს მიარტყით ხელი და დავიწყოთ შეჭმა. ფოლოუს მიარტყით ხელი და დავიწყოთ უკვე. დავიწყოთ უკვე. ფოლოუს მიარტყით ხელი, ლაიქებს მიარტყით ხელი და დავიწყოთ ვირთხის ჩელენჯი. ვირთხის ჩელენჯი, ფოლოუს მიარტყით.